ადგილებას, მაგალითად შინაგან საქმეთა მინისტრი იცვლება, გიორგი გახარია დაინიშნება ამ პოსტზე. საინტერესოა ერთი რამ, თქვენი კომენტარი მე დღეს წავიკითხე, თქვით რომ საპოლიციო წარსული არ არის აუცილებელი რომ ამ პოსტზე დაინიშნოს ადამიანიო. რა მიგაჩნიათ მაგალითად გახარიას ძლიერ მხარეთ და რა გაძლევთ იმის იმედს რომ ის წარმატებით გაართმევს თავს ამ ძალიან მნიშვნელოვანი უწყების მართველობა? სად არის მისი ძლიერი მხარე, როდესაც ამ სტრუქტურას იბარებს? ისიც განათლების სფეროს რო გადავხედოთ, ჩვენ ყველა ვიცით და თქვენც ალბათ შეიძლება სტუდიაში მშდომებმაც, რომ იმას აქვს ესეთი ბიზნეს მენეჯმენტის და ეკონომიკური დარგის განათლება, მხოლოდ იგი საკმაოდ ისეთი პოლიტიკურ მეცნიერებათა სფეროშიც გააჩნია შესაბამისი ხარისხი. მე ვფიქრობ, რომ მართვის თემა უნდა მოცილდეს, ვთქვათ, კონკრეტულად მაინც და მაინც ამ საპოლიციო გამოცდილების იდეას. მე ვფიქრობ, რომ გიორგი გახარია არის ადამიანი, რომელიც ფლობს პიროვნულად ძალიან ბევრ დადებით თვისებას, ეს პიროვნული იმისთვის მაპატიეთ გადახოვისთვის, მაგრამ არის ამასთანავე ძალიან კარგი მენეჯერი, შორსმხრეტელი და მთავრობის წევრია, რომელიც არამარტო თავის საკითხებზე, არამედ ბევრ სხვა მიმართულებაზეც არის პასუხისმგებელი, მით უმეტეს ვიცე პრემიერის რანგში. რაც შეეხება სხვა მინისტრებს, მაგალითად ჯეჯელავას, რომელიც აღარ იქნება